ჯეკ ვულფზე უნდა ვისაუბრო. ბრენდზე, რომელმაც რამდენიმე წელიწადში მოახერხა და ერთნაირად დაიპყრო დანების მოყვარულები ამერიკასა და მთელ მსოფლიოში. არის ასეთი ადამიანი ბენჯამინ ბელკინი, არიზონელი კაცია, რომელმაც გადაწყვიტა, რომ როგორი დანებიც ბაბუამისს ჰქონდა და უყვარდა, ეგეთი დანები გამოეშვა თანამედროვე პრემიუმ მასალებისგან დამზადებული და შესაბამისად თანამედროვე შეფუთვით. დაარქვა კომპანიას ბაბუამისის სახელი, ჯეკ ვულფი და დაიწყო ძალიან მაგარი ყოველდღიური დანების წარმოება. მთელი თავისი კონცეფცია დააფუძნა იმაზე, რომ დანები უნდა ყოფილიყო slip joint-ი. ანუ არ უნდა ქონოდა ჩამკეტი მექანიზმი. და უნდა ყოფილიყო იმ სტილის, როგორი დანებიც 100 და მეტი წლის წინ გამოდიოდა სერიულად. ეს მოდელი, რომელიც თან მაქვს, არის Jack Wolf Ecoland, ტარზე გამოყენებულია აბალონი. აბალონი ეს არის სპეციალური ზღვის ნიჟარები და აქვს აი საოცრად ეფექტური ვიზუალი, შეიძლება ვინმეს ხელოვნური ეგონოს, თუმცაღა სრულიად ბუნებრივია ყველაფერი. პირის მასალა არის პრემიუმ ფოლადი სენდვიკი. რაც შეეხება სპეციფიკაციას, მთლიანი სიგრძე დანის არის 9.5 სანტიმეტრი, პირის სიგრძე არის 7 სანტიმეტრი. ბევრი რო არ გავაგრძელო, მოკლედ თუ დანებს აგროვებთ და გინდათ რომ კოლექციაში რამე გამორჩეულიც გქონდეთ, ერთ-ერთი საუკეთესო ხელმისაწვდომი ვარიანტია, რომელიც საქართველოშიც იყიდება. ონლაინ რო გამოიწეროთ ამერიკიდან ან რომელიმე სხვა ქვეყნიდან დაახლოებით 75 დოლარი ღირს ეს დანა, მაგრამ საქართველოშიც იყიდება და მისი ფასი არის 230 ლარი. ეს იყო და ეს. მინდოდა უბრალოდ რომ ჯეკ ვულფი გაგეცნოთ. მადლობა.